დილა იმედისა, სალომე ბაკურაძესთან ერთად. დილა იმედისა. ჩვენ დაგიბრუნდით შემოკარგება ამ ესე იგი საკვანძო პრობლემით, რომელიც თურმე აღმოჩნდა რომ აქვე გვაქვს არ გვჭირდება არსად წასვლა, მივიხედეთ მოვიხედეთ და ისე მივიხედეთ. რომ თქვენი პროდიუსერი თურმე არის ცოტათი რაღაცა პრობლემებით გამორჩეული და ამ პრობლემებთან დაკავშირებით ჯობს რომ ვიკითხოთ, ანუ შეძლებენ თუ არა სპეციალისტები რომ იშვեն. ანუ ჩვენ ესე გავიმეოროთ, რომ ვსაუბრობთ იმ თემაზე, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ნივთების გადაყრა რეალურად ძალიან უჭირთ, შეიძლება წლების მანძილზე დააგროვონ, მაგრამ ვერაფრით ვერ გასცენ და ვერ მოიშორონ თავიდან და ეს რაღაც ერთგვარად ნეგატიურ ემოციებს იწვევს და რეალურად ეს მართლა პრობლემა არის თუ არა და სპეციალისტმა მიმართოთ თუ არა, აი ამაზე ახლა გვერდება ჩვენ სპეციალისტი, ილიას უნივერსიტეტის პროფესორი, კლინიკური ფსიქოლოგი ნატა მეფარიშვილი, რომელსაც აი ზუსტად ამ კითხვებს დაუსვამთ. აუცილებლად ძალიან ბევრ კითხვას დაუსვამ. გამარჯობა ნატა. მოგესალმებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. ქალბატონო ნატა, თქვენ ალბათ მოისმინეთ ახლა რა პრობლემითაც გაწუხებთ, ხო? ესე იგი მე და სალომე ზუსტად ამ თემაზე ვსაუბრობდით და აღმოჩნდა რომ სერიოზული პრობლემები მქონია მე თვითონაც. იცით რა ქალბატონო ნატა, მე შევეცადე რომ მარიამი რაღაცა ხრიკებით ცოტა მაინც დამეშორებინა ამ პრობლემას. მივხვდი რომ ვერ მოვაშორებდი იმდენად ღრმადა ამ პრობლემაში უკვე ჩათრეული, მაგრამ მე ვერ შევწელი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ რაღაცა ხრიკები შევეცადე რომ ესწავლებინა, რომ აი შენ საყვარელ ადამიანებს აჩუქეთქო, სათამაშოდ ეს ნივთები თქო, რაღაცები, მაგრამ ვერა უარზეა და რა იქნება რამეთი დაგვეხმარო. ქალბატონო და არის ეს რას ნიშნავს ეს პრობლემა? რეალურად არის პრობლემა ეს თუ უბრალოდ ვაზვიადებთ ახლა? არა ვზიადებთ, გააჩნია ვთქვათ რა ინტენსივობისა პრობლემა და რამდენი ხანი გრძელდება ეს ყველაფერი. არსებობს ასეთი DSM-5 სახელმძღვანელო, რომელიც არის ფსიქიატრების მიერ შექმნილი, ამერიკის ფსიქიატრიული ასოციაციის მიერ, რაც გულისხმობს ფსიქიატრიული და ფსიქიკური პრობლემების, ასე ვთქვათ, ჩამონათვალს სადიაგნოსტიკო სისტემა. და სწორედ ამ წიგნში მოხსენიებულია შემგროვებლობის დარღვევა როგორც პრობლემა. ხართულად შეიძლება ისე არის, რაც ინგლისურად hoarding disorder ქვია. სხვანაირად კომპულსური შეგროვება შეიძლება ამას უწოდოთ. და როგორც სხვა დარღვევები, მათ გვერდით სწორედ ეს დარღვევა არის მოხსენიებული. აქვს თავისი სიმპტომები, აქვს ასე ვთქვათ თავისი მახასიათებლები და ცხადია რომ კურნალობაც უნდა ხდებოდეს ამ დარღვევის, რადგან ამ დარღვევის მქონე ადამიანები იმდენად ბევრ ნივთს აგროვებენ სახლში, როდესაც სორს წასულია შემთხვევა, რომ ეს მათ ყოველდღიურ ცხოვრებას სერიოზულ ზიანს აყენებს. მაგალითად, არ შეუძლიათ გადაადგილდნენ ადეკვატურად ბინაში, რადგან ბევრი ნივთი აწყვია, ან არის ანტისანიტარია, იმიტომ რომ თვლიან, რომ ვთქვათ, ცხოველების შეგროვებაზე თუ საქმე, ძალიან ბევრი ცხოველი უნდა ყავდეთ და ვერ უვლიან. ჯერასი არ გახმარებოდნენ. არის სხვადასხვა ტიპის შემგროვებლობა, შეიძლება იყოს ძველი წერილები, ჟურნალები, გაზეთები. ბატონო? აი ზუსტად ეგ პრობლემა მაქვს მე პირადად. ძველი წერილები და გაზეთები. ყველაფერი მსგავსი, წერილები. რამდენი გაქვთ? როგორც კი ვთქვათ, ეს რაოდენობა წიგნების და გაზეთების გადააჭარბებს იმ ადეკვატურ ზღვარს, რომელიც შეიძლება თაროზე, მაგიდაზე ეტეოდეს ან უჯრაში, და უკვე გამოდის თაროს ფარგლებს გარეთ, მოიცავს იატაკს და ასე შემდეგ, რაც რეალურად გადაადგილებაში ხელს გიშლით და მაგის გარდა, თუ ვთქვათ, არ გჭირდებათ ეს წირები რეალურად, წიგნები და ეს გაზეთები და ჟურნალები, მაგრამ ფიქრობთ, რომ თუ გადააგდებთ რამე მოხდება, ეს უკვე პრობლემაა. თუ პრობლემა დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობს, ხო? მაგალითად 5 წელია 10 15 წელზე რა აზრის ხართ ქალბატონო? 28 წელია უკვე პრობლემაში ცხოვრობს მარიამი. იმიტომ რომ აი პირველი ბილეთი, პირველი ნივთი წერილი თუ რაიმე დაუხატავს, აი ეს ყველაფერი, ეს ნაჩუქარი ყვავილი გამხმარი შენახული, აი ყველაფერი აქა ეს და უკვე ებრძვიან ოჯახის წევრები. თუ მარიამი ამას პრობლემა დააღიქვამს და თulis რომ ეს პრობლემური ხდება, მაშინ მან აუცილებლად ფსიქოთერაპევტს უნდა მიაკითხოს. აი კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით. კი, ანუ ეს არის ვთქვათ ფსიქოლოგის სამუშაო, რომელიც ცხადია რომ შეეცდება კონკრეტული მეთოდით და ამ მეთოდს კოგნიტურ ქცევითი მიდგომა ქვია, ყველაზე უფრო ეფექტური დღესდღეობით ეს მიდგომა. ასე ვთქვათ, ჩაერიოს მის ფსიქიკაში,
კარგი გაგებით დააზუსტონ ერთად როდიდან დაიწყო ეს და აუცილებლად შეიძლება უკავშირდებოდეს რაღაც ტრავმატულ გამოცდილებას ან სტრესულ სიტუაციას ძალიან საინტერესოა კი. თუმცა ადამიანს ასე ვთქვათ საკუთარი ძალებით ამის იდენტიფიკაცია ძალიან უჭირს და მით უმეტეს თუ თქვენ საკმაოდ დიდი დრო დაასახელეთ პრობლემის ასე ვთქვათ არსებობის 28 წელი ძალიან ბევრია ხო? ანუ შესაბამისად თუ ეს დიდი ხნის მანძილზე მიდის, ცხადია რომ ადამიანი თავის ვერ გაუმკლავდება, თან მით უმეტეს რომ 42% ამ პრობლემის მქონე პაციენტებისა ესე ვთქვათ, მხოლოდ 42% აღიარებს რომ პრობლემაა. დანარჩენი პროცენტი ამბობს რომ ეს პრობლემა არ არის. საქმე იმაშია რომ თუ ერთად ცხოვრობს ვინმესთან ერთად, ცხადია რომ პრობლემას უქმნის სხვებსაც. ეს შეიძლება იყოს ყოველდღიურ ასე ვთქვათ ცხოვრებასთან დაკავშირებული დინაში გადაადგილებასთან დაკავშირებული შეიძლება მარიამის შემთხვევაში ესე არ არის მაგრამ უფრო რთული შემთხვევები რომლის დროსაც თვითონ პაციენტს აღარ შეუძლია უკვე ფუნქციონირება იმიტომ რომ ვერ მოძრაობს გარდა ამისა თუ ჰიგიენური ნორმები არ არის სახლში დაცული და ბევრი ნივთი წიგნები სხვათა შორის ტურისტ თვალსაზრისით ძალიან ბევრ წვერს ასე ვთქვათ აგროვებენ, ასევე სპეციალური ტკიპა, რომელიც წიგნზე თავსდება და თუ ბევრი რაოდენობით გვაქვს ქაღალდის წიგნი, ამან შეიძლება გამოდიოს ალერგიული პრობლემები. ამ ყველაფერს მე ვკითხულობ და მაშ ფოთობს ხოლმე. ხო, არა მხოლოდ ჩვენთვის, ვინც ვთქვათ პაციენტი ვართ, არამედ იმათთვის, ვინც ჩვენს გვერდით ცხოვრობენ, შეიძლება იყვნენ ბავშვები, ოჯახის სხვა წევრები. დიახ, უკაცრავად შეგეწყვეტინეთ. ქალბატონატა, ეს პრობლემა ხშირია საქართველოში? ანუ მოგმართავენ ხოლმე ამ პრობლემას? ამ პრობლემით არ მოუმართავთ, მაგრამ მე მახსენდება, როდესაც სტაჟირებაზე ამერიკაში ვიყავი, ბავშვთა კლინიკური ფსიქოლოგები უკვე ბავშვობაში მუშაობდნენ ხორბლზე ბავშვებთან, მაგალითად თუ იყვნენ მშობლებმა იცოდნენ რომ ეს პრობლემა რეალურად შეიძლება მოსდილობაში გადასულიყო ამიტომ ბავშვები რომლებიც სათამაშოების ნამტვრევებს ამ თქვა კანფეტების ქაღალდებს დიდი რაოდენობით აგროვებდნენ ან ისეთ სტიკერებს რომელიც რეალურად არ ჭირდებოდა ეს დიდ მოცულობას იკავებდა მათ უჯრებში მოდიოდნენ და ჰორდინგზე მუშაობა იწყებოდა, ნევროტულ სიმპტომად ითვლებოდა და ცხადია რომ იწყებოდა ლაპარაკი იმაზე, რა სტრესორი იყო ბავშვის ცხოვრებაში. ეს ძალიან კარგად მახსოვს. მოზრდილებთან ამ თვალსაზრისით ამერიკელებთან მუშაობა და შეხება არ მქონია და საქართველოში მე ეჭვება რომ საზოგადოება ინფორმირებული იყოს რომ ეს არის პრობლემა. ეს არის პრობლემა. მინდა გითხრათ რომ ახლობლებშიც კი შემიმჩნევია ადამიანები ვისაც მსგავსი პრობლემები აქვს და წარმოდგენაც არ აქვს რომ ეს არის პრობლემა და იმ შემთხვევაში როდესაც ამაზე იწყებს საუბარს ისინი ცხადია რომ ამას არ აღიქვამენ სერიოზულად. ეს აბსოლუტურად მიდის საზოგადოების ინფორმირებულობასთან და ამ დარღვევის შესახებ საუბარი არ ხდება. არანაირ დონეზე, არც მასმედიაში, არც თქვა რაღაც საინფორმაციო ბუკლეტები არსებობს. ადამიანი თავისით, რომელსაც პრობლემა აქვს, ხადია რომ ძალიან იშვიათად ჩაიხედავს ლიტერატურაში, იმიტომ რომ კრიტიკა, როგორც წესი, მსგავსი პრობლემების მქონე ადამიანებს არ აქვს. ეს რომ მქონდეთ, პრობლემაც ნაკლებად იქნებოდა. ხო, რეალურად მეც პირადად აღვიქვი ეს პრობლემა, როდესაც ამერიკული ტელეშოუ, რეალითი შოუ ვნახე. სწორედ აკეთებენ დიახ ამაზე აქცენტებს. ანუ მთელი დიდი ის არის, რა ქვია, პროცესი არის ნაჩვენები, ეს ადამიანები თავიანთი პრობლემით და მე აი ამ კოგნიტური რაღაცა სხვადასხვა მეთოდებით როგორც ცდილობენ რომ დაეხმარონ და აი ამის შემდეგ იყო მეც რეალურად რომ აღვიქვი რომ ეს შეიძლება იყოს ოჯახის წევრები უკვე ებრძვიან იმასთან დაკავშირებით რომ რამოდენიმე ნივთი გამოუხშირეს მე ვიტყოდი თავისი კოლექციიდან და მარიამ ძალიან სტრესულ მდგომარეობაში აღმოჩნდა. ხო ეს გამოხშირვა იწყება მარიამზე მითხარით უკვე და ადამიანები რომელსაც პრობლემა აქვს სერიოზულ სტრესთან იციან. ისინი თვლიან რომ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი დაკარგეს. კი, მარიამ იცის რომ რაღაცა წარსულს მოაკლდა მის წარსულს და წარსული მოგონებები აღარ გარჩა. აი რაღაცა ხდება ალბათ, არ მინდეხ ამაზე ძალიან ღიად ვილაპარაკო, იმიტომ რომ ეს კონფიდენციალურია. მაგრამ ადამიანების უმეტესობას ეს წარსულთან აკავშირებს პირდაპირ უხეშად. ანუ რაღაცა მოხდა წარსულში, რომელიც ნუ ეხა რომ დავიწყოთ ასოციაციები, რომ წამოვიღოთ და წავიდეთ ამ წარსულში ფსიქოთერაპიის დონეზე, აუცილებლად მივალთ სადღაც, რაც პრობლემური იყო და შემდეგ ამ პრობლემაზე მუშაობის დროს ალბათ გამოვლინდება, ვთქვათ, რა იყო ამ პრობლემის დროს ძალიან სტრესული და ვთქვათ, რატომ გადაწყდა, რომ კონკრეტული
გაზეთი ნივთი, რა ვიცი, უცხოველი მერე დაგროვებულიყო. არც ამას ესეთი თეორიაო, რომ იმისთვის რომ მოვიდეს სიახლეები უნდა მოიშოროს სიძველეო და ჩინეთში ესეთი გამოთქმაც კი სანამ ძველი არ წავა, ახალი არ მოვაო. ანუ ჩვენ ამ თეორიას უნდა დავეთანხმოთ, მე ესე მგონია და რაღაცნაირად აი ეს მარტივად ხალხური ოღონდ ხალხი ცხადია რომ ბრძენია და ალბათ ეს დაარღვევა 21 საუკუნის კი არ არის, არამედ ადრეც არსებობდა. უბრალოდ ახლა კონკრეტული სახელი ქვია და თანამედროვე ლიტერატურაში ესეა მოხსენიებული. და ასე ვთქვათ, შეიძლება ნიუანსები აი ამ დაგროვების, ანუ ჰორდინგის მცირე თითოეულ ფრენგანშიც შევამჩნიოთ, აი მაგალითად დავინახოთ რომ რაღაც ნივთები გვაქვს შენახული და ვცდილობთ რომ არ დავაგდოთ, მაგრამ როგორც კრიტიკა გვერდება და ვფიქრობთ რომ ეს დიდ ადგილს იკავებს და ვთქვათ, ჩემი კომფორტული საცხოვრისი უფრო მნიშვნელოვანი ხდება ვიდრე დაგროვებული ნივთი, ეს პრობლემა აღარ არის. იცით რა, მეც ვიდექი ამ პრობლემის წინაშე, მაგრამ რაღაცნაირად ჩემით მოვახერხეს ყველაფერი, იმიტომ რომ უდიდესი სიამოვნება მივიღე ამ ნივთების გაჩუქებით. ეს იქნებოდა ტანსაცმელი, სათამაშო, თუ რაღაც ლამაზი დეტალები და ის ნივთები, რომელთაც სახლს ვაფორმებდი და უკვე დიდი რაოდენობა იყო ეს ჩემს სახლში და ამითი მივიღე სიამოვნება, რომ ამ ყველაფერს ვაჩუქებდი და ცირკულაციას ვახდენდი, ახალს ვიძენდი, ძველს ვაჩუქებდი და ასე შემდეგ და მე მგონი რომ ალბათ საწყის ეტაპზევე იმას ვქენი. მიხმარე ჩემს თავს. ალბათ და თან თქვენთან ალბათ ეს სტრესორი უფრო ნაკლები იყო, მინდა გითხრათ რომ თუ ამ გამოსავალს პოულობთ და მერე უკავშირებთ მომენტს, რომელსაც სიამოვნება მივიღე ქვია და ის უფრო ძლიერი მოტივატორია, ცხადია რომ ეს იმუშავებს. თქვენ გაგიმართლა დასწრებად. ნუ ცხადია რომ ფსიქოლოგებიც ამ მოტივატორების ძებნაზე იწყებენ მუშაობას, რა შეიძლება იყოს უფრო ძლიერი მოტივატორი ვიდრე ნივთების დაგროვება. ამ თქვათ რა არის მის ცხოვრებაში ისეთი სიახლე ან რა უნდა მოვძებნოთ ისეთი, რომელსაც თვითონ ვერ აფიქსირებს და იცის რომ ეს უფრო მეტად სიამოვნების მომტანი იქნება და დაუპირისპიროთ ჩვევას, რომელსაც დაგროვება ქვია. ეს ტექნიკას გეუბნებით ძალიან მარტივად. დიახ, და ძალიან საინტერესოს. ხო, ამას ჭირდება რომ რაღაცა დრო დაეთმოს კონკრეტული სესიები იყოს გაწერილი, ჩართული იყვნენ ოჯახის წევრები ამაში, იმიტომ რომ თან მხარდამჭერნი იყვნენ. თუ კრიტიკულია ყველა გარშემო, ძალიან რთულია ადამიანისთვის და ეს არ არის ან სიჯიუტე ან რაღაცა ისეთი აჩემება, რომელიც დაძლევაც მას შეუძლია. რომ არ შეუძლია, იმიტოა პრობლემა. ამიტომ ხარჯის გომით და ფსიქოლოგიური მხარდაჭერით ცხადია რომ ეს მოგვარდება. უღრმესია ადამიანებმა იცოდნენ, რომ კიდე ეს აღიქვა პრობლემად, ნუ მინიმალურ თუ მაქსიმალურ პრობლემად. თავარია რომ ეს აღიარო. უღრმესი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის. თქვენც ასევე მადლობთ. ესე იგი ეს იყო ილიას უნივერსიტეტის პროფესორი, კლინიკური ფსიქოლოგი ქალბატონი ნატა მეფარიშვილი. ფანტასტიკურად მოსაუბრე ისე რომ აი კიდე ბევრი დეტალი გავიგე და აღმოვაჩინე. და აღმოჩნდა რომ თურმე ეს მარტივიც არ ყოფილა. აი მარიამ ეხლა დეპრესიაში თუ ჩაგაგდოთ, ეგ მეორე პრობლემა იქნება. ასე რომ მთავარია მართლა ის, რაც მე თურმე ესე ჩემ თავს აღმოვუჩინე და ჩემ თავს მივეხმარე, ის რომ სიამოვნება მივიღე ამ ნივთების გაჩუქებით. ნუ შეიძლება შენ სხვა რაღაც, შენ შეიძლება აი ამ ნივთების დახევით ან დაწვით მიიღოს სიამოვნება, არ ვიცი, ნუ ყოველ შემთხვევაში გამოსავალი რა თქმა უნდა არსებობს და არ არის ეს პრობლემა, რომელსაც სავალალო შედეგებამდე მიყავს ადამიანი, მაგრამ თავარი ამ პრობლემას ეხლა ამ ეტაპზე სანამ უკან წამოვალთ არ დაუმატო, დაწაიღო ეს ფურცელი, სადაც წერია რომ ეს არის ტელეფონის ნომერი და ასე შემდეგ. ფიტრი არ წაიღო და არ დაუმატო შენს ნივთებს. და ესე იგი აი აუცილებლად ნამდვილად მნიშვნელოვანი არის რომ ეს ძველი ნივთები ჩვენგან გავათავისუფლოთ. არა მარტო ამ ფსიქოლოგიური პრობლემის გამო, იმის გამო რომ რეალურად არსებობს ესეთი თეორია, რომელიც გვეუბნება რომ სანამ ძველ ნივთს არ მოიშორებ, მანამდე ახალს ვერ უთმობ ადგილს და რომ ეს სიძველეები საკმაოდ ენერგეტიკას კეტავენ. ეს ნივთები არიან მატარებელი თავისთავად ენერგეტიკის, რომელიც წარსულში გაბრუნებენ და მუდმივად გაჯაჭვავენ ამ წარსულს და ამდენად მე მგონი არ ღირს ცხოვრებაში მუდმივად წარსული ცხოვრება. ეს წარსული არის რაღაც ჰაილაითები თუ არ ვიცი რა ვუწოდო, რომელიც რაღაც მომენტში შეიძლება ხო სიამოვნებას განიჭებდეს 10 წელიწადში ერთხელ მოგონებით, მაგრამ არა უნდა იცხოვრო ამით. გეთანხმები აბსოლუტურად და კიდევ არ უნდა დააპროგრამო თავი იმაში რომ თქვათ რომ გადავყრი ამას და ვაი და აღარ მექნება ეს ყველაფერი. მე ამით თითქოს შენ თავს აპროგრამებ რომ არ გექნება საშუალება. მოტივაცია უნდა იყოს მეტი რომ მე მექნება ბევრი და უკეთეს ვიყიდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
ჩემო ძირფასებო, გისურვებთ ბედნიერ დღეს, ხალისიან დღეს. თქვენი პრობლემა ამაზე მეტი არასოდეს არ ყოფილიყოს, რაც ზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ და იმედია რომ საინტერესოდ გავატარეთ დილა, იმიტომ რომ ბევრი ინფორმაცია მიიღეთ ჩვენგან და კარგი განწყობით გვინდა რომ დაგემშვიდობოთ. დარჩით ამ ტალღაზე დღის ბოლომდე და ზოგადად ყოველთვის იყავით იმედიანები და ჩვენთან ერთად მე და მარიამი გემშვიდობებით. ნახვამდის. დილა იმედისა, სალომე ბაკურაძესთან ერთად. დილა იმედისა.